Iveris Ovlat Mindah Tismshoblis Sahalubis Hatisad Misaved Rebelib Araklisi, Sruliat Sakartolus Katolikos Patriarchma, Mshetat Vilisis Mtavar Episkoposma, Tapichuntisadat Schumabhazetis Mitropolitma, Utsmindesma da Unet Arisma, Ilia Meorem, Mhtom Taureptandas Hwasasul Europe Ireptanertet, Mahatas Mtazem Shenebare Samonastro Complex Shigadaihada, Sakartolus Samutsikulo Eklesi, Sajat Mprobelma, Shekrabilim Revli Dalutsa, Tatitoeul Matkans, Iveris Tismshoblis Blis Sahalobis Hatis Aslis, Tets Minda Beri Gabriel Kartvelis Hatis Chamobzaneba Miulotsa, Sakartvelos Katolikos Patriarkma aseve, Khuradgeba Msoplioshi Mimdinare Konfliktebsa da Momatebul Agresiul Phonze Gaamakhvila. Qelas Gilotsart, Gevande Dres, Tsqaloba Uflisa, Aris Chvenze da. Idem ertke lupalba moigo tsqaloba da sakartveloshi chamobzanda khati olmatsmedi saktishobisa romelits aris mohatuli atodis mtelze da dres chven shevtkvot olmatsmeda khtishobelsa Rom Shidoba Bogman was shed and tells of news. Tren head out. Rogor Zlier de Bagresia. Rogor Sashi Shigahda. Tsoreba. Tren Upirveles Kovni Sauda Vesiot. Mizes, ce-s stavși, ce-s gulși, ce-s gănebași. Agresia la omebi, romeliți, tres, zvinvareps, soplioși, petmelepsi, vișeța hebro, jami ahlosars. Da ce dres, Vilocept, șeftot, ovlat, zvinah, tishobel, dedas, romoiva, scaloba, da, tam și da, scoreba, soplisa. Hbertva, da, glocot, da, ovlat, zvinah, tishobel, ma, dedam, kada gaparo, tavisi, kalta, tkev, Sakartvelos da mtel msoplios. Amin. Iveris Ovlatsminda Ghtvisshoblis Sakhalobis Khatis Aslisa da Tsminda Beri Gabriel Kartvelis Khatis Shekmna Sakartvelos Eklesiis Mtsqems Mtavris Lotsva Kurtkhvit da Fond Iverias Iniciativit Atonis Mtis Hilandaris Monastris Barazeris Sketchi 2014 წლის სექტემბერში დაიწყო და მიმდინარე წლის მარტში დასრულდა. Khatis დაწერის პროცესს მონასტრის იღუმენი Arseni ხელმძღვანელობდა. Ყველა ხედავთ, როგორ სწრაფად ჩენდება შესანიშნავი კომპლექსი, ტაძარი იღებს უკვე თავის ფუნქციას, ხოლო ამ ხატის ჩამობრძანება ალბათ არის სიმბოლო. Ხატი ჩამობრძანდა დღეს ათონის მთიდან, ათონის მთაზე ქართული მონასტერი ყოველთვის იყო ჩვენი სახელმწიფო ძლიერების სიმბოლო და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ხატის აქ ყოფნაც არის ძალიან დიდი სიხარული ყველა ჩვენთაგანისთვის. Ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი არის ზუსტი ასლი. Iveris Ovlatsminda Ghtvisshoblis Khatisa, romelits motavsebuli aris Iveronis monastershi. Khatis foni ari okroti daparuli da misi sharavandedi aris tvipruli chedurobit shesrulebuli da masi aris zvirpasi tvlebi motavsebuli. Aseve chamobrzanda meore khati, romelits aris Gabriel Atonelis, mas khelt upqria სიმბოლურად ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი. ყველა მართლმადიდებელს მიულოცავ ამ საოცარი ხატის ჩამობზანებას. დედა ღვთისმშობელი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნის არის და ყოფილიყოს ეს ხატი ჩვენი ერის გამაძლიერებელი. დაგვიცვას და დაგვიფაროს. Საქართველოში ორი დიდი სიწმინდე, ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ხატის ასლი და წმინდა ბერის გაბრიელ ქართველის ხატი 4 აპრილს ჩამობრძანდა.
თბილისში ნატოს რიგით მეცხრე კვირეული გრძელდება. Კონფერენციაზე მოწვეულ სტუმრებს მისასალმებელი სიტყვით ქვეყნის პრეზიდენტმა მიმართა. გიორგი მარგველაშვილის განცხადებით, საქართველოს კულტურული და პოლიტიკური მომავალი ევროკავშირს უკავშირდება. ფორუმზე მოხსენებით წარსდგა თავდაცვის მინისტრი თინა თინხიდაშელიც. Მისივე განმარტებით ქართველი სამხედროები მაღალი რეპუტაციით სარგებლობენ, რაც ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის საუკეთესო გზავნილია. ნატოს კვირეულის ფარგლებში ღონისძიებები ქვეყნის სხვადასხვა რაიონშიც იგეგმება. საქართველო როგორც ქვეყანა, რომელსაც არ დაუკლია თავის ძალისხმევა არასდროს გლობალური სტაბილურობისათვის, ეს ძალისხმევა არ გამოიხატებოდა მხოლოდ პოლიტიკური განცხადებებით, არამედ გამოიხატებოდა იმ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობით, სადაც ქართველმა ჯარისკაცმა მართლაც და ისახელა თავი. აი ამ ქვეყნის პოზიციიდან გამომდინარე ჩვენ ვკითხეთ, ვამბობთ, რომ საქართველოში არანაირი კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რა არის ჩვენი ქვეყნის მომავალი, არ არსებობს. ჩვენ ნათლად ვაფიქსირებთ ჩვენი ქვეყნის კულტურულ და პოლიტიკურ მომავალს ევროკავშირში, ჩვენ ნათლად ვაფიქსირებთ ნატოს როგორც იმ უსაფრთხოების ქოლგას, რომელშიც ჩვენ უნდა გავერთიანდეთ, გავერთიანდებით და რომელსაც ჩვენ გავაძლიერებთ ჩვენი თანამონაწილეობით და რომელიც კიდევ უფრო მეტ სიმშვიდეს მოუტანს ქვეყნებს, როგორც ჩვენს რეგიონში, ასევე გლობალურად. ჩვენ გვექნება კიდევ ერთხელ შესაძლებლობა, რომ საერთაშორისო გამოცდილება გავიზიაროთ, გავუზიაროთ ქართული გამოცდილება და შევაჯეროთ ის მოქმედებები, რომლითაც ყველაზე ეფექტურად შევეცდებით, რომ გაუწიოთ წინააღმდეგობა პოზიტიური გზავნილებით არასწორ ინფორმაციას, დეზინფორმაციას და პროპაგანდას. დღეს ვისაუბრებთ ვარშავის სამიტებზე, სტრატეგიული კომუნიკაციის მნიშვნელობას სამიტის წინ და მის შემდგომ. ვისაუბრებთ იმ მოლოდინებზე, რომელიც საქართველოს ამმართველებით გააჩნია. ჩვენი მიზნები უკავშირდება, რომ საქართველოს პროგრესი მაქსიმალურად იყოს ასახული ვარშავის სამიტის საბოლოო დეკლარაციაში, როგორც პოლიტიკური გზავნილებით, ისე პრაქტიკული ინსტრუმენტებით. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა აბრეშუმის გზის საერთაშორისო პალატის წევრი გახდა. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი დღეს სასტუმრო თბილისი მერიოტში გაფორმდა. ღონისძიებას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი და საერთაშორისო ვაჭრობის აბრეშუმის გზის პალატის თავმჯდომარე ლიუ იანზონგი ესწრებოდნენ. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, პროგრამის ფარგლებში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ახალ კონტაქტებს დაამყარებენ და პარტნიორულ ურთიერთობებს გაახრმავებენ. ხოდრაზე ახალი პროექტის ელექტრონული აბრეშუმის გზისა და აბრეშუმის გზის საერთაშორისო თანამშრომლობის განვითარების ფონდის წარდგინებაც გაიმართა. დღეს თუ ჩინეთსა და ევროპას შორის ტვირთბრუნვა არის 500 მილიონი ტონა წლის განმავლობაში, ჩვენ დარწმუნებულები ვართ და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ტრანზიტული პოტენციალის განვითარების და გაძლიერების კვალდაკვალ ჩვენ საკმაოდ დიდი რაოდენობის ტვირთებს წამოვიღებთ ჩვენ კორიდორში. შესაბამისად, ყოველთვის ესეთი ტიპის შეხვედრები, როდესაც სავაჭრო პალატები აწყობენ, როდესაც კერძო ბიზნესს აქვს შესაძლებლობა, რომ მათ უფრო მეტი კავშირები დაამყარონ კონკრეტული შედეგები და საოცრებად აისახება. აბრეშუმის გზის საერთაშორისო პალატა დაფუძნებულია ჩინეთში. მისი დამფუძნებელი არის როგორც სხვადასხვა ქვეყნის, ასევე საერთაშორისო სავაჭრო პალატები და ბიზნეს გაერთიანებები. ეს არის პლატფორმა რეგიონის ქვეყნების კერძო სექტორებს შორის კომუნიკაციის, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების და დამყარების მიზნით შექმნილი პლატფორმა. უმაღლესი განათლების მქონე პედაგოგების მსურველებს სახელმწიფო აძლევს უნიკალურ შესაძლებლობას გაიაროს შესაბამისი პროგრამა და სკოლაში მასწავლებლად მუშაობის დაწყების შემთხვევაში უფროსი მასწავლებლის სტატუსი მიენიჭოს. სახელმწიფოს მიზანია, როგორც თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისი, საუკეთესო პედაგოგების მოზიდვა, ამასთანავე კვალიფიციური მასწავლებლების დეფიციტის აღმოფხვრა განსაკუთრებით რეგიონებში. რეგისტრაციის პირობებისა და სხვა დეტალური ინფორმაციის გაცნობა დაინტერესებულ პირებს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე შეუძლიათ.
ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მასწავლებლის მომზადება ისევ და ისევ უბრუნდება უნივერსიტეტში, საიდანაც უნდა მოდიოდეს, ასე ვთქვათ, კვალიფიციური კადრი. კანონში უკანასკნელი ცვლილებების მიხედვით 2017 წლიდან უნივერსიტეტებმა უნდა დაიწყონ უკვე ახალი აკადემიური პროგრამების, მაგისტრთან გათანაბრებული პროგრამების, ასე ვთქვათ, დანერგვა და ხუთწლიანი პროგრამით კვალიფიციური კადრის მომზადება, სადაც ჩაშენებული არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც აქამდე ამოვარნილი იყო, ეს არის პრაქტიკის კომპონენტი და ასევე ის სახელმწიფო გამოცდა, სადაც თავიდან ბოლომდე დადასტურებული იქნება ყველა ის კომპეტენცია, რომელიც ჭირდება მასწავლებლობის მსურველს იმისათვის, რომ შემდეგ მასწავლებელმა სკოლაში აჩვენოს კარგი შედეგები. რეგისტრაციის პროცესი დაწყებულია, 12 აპრილის ჩათვლით შეუძლიათ მასწავლებლობის მსურველებს გაიარონ რეგისტრაცია. ჩვენთან რეგისტრაცია ძალიან მარტივია, უნდა ეწვიონ ჩვენს ვებგვერდს ან ონლაინ ნაიკჯის, სადაც მხოლოდ და მხოლოდ პირადი მონაცემები გვესაჭიროება და მათ უნდა აირჩიონ ბუნებრივი საგანი, რომლის სწავლებასაც აპირებენ მომავალში. საქართველოს მასშტაბით პროფესიული განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაცია მიმდინარეობს. Процес დღეს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი მოადგილე გლდანის პროფესიული მომზადების ცენტრში გაეცნო. Აღსანიშნავია, რომ აქ სულ ცოტა ხნის წინ სამრეწველო ინოვაციების თანამედროვე დახჭორვილი ლაბორატორია გაიხსნა, რომელიც კოლეჯის ნებისმიერ სტუდენტს აძლევს საშუალებას რეალობად აქციოს საკუთარი იდეები და ასევე შეიძინოს ცოდნა მათი ბიზნეს პროექტებად ქცევისთვის. ცენტრში ნებისმიერ მსურველს 20-მდე პროფესიულ პროგრამაზე შეუძლია დარეგისტრირება და სწავლა სახელმწიფო დაფინანსებით. Profesionali განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაცია დაწყებულია და გაგრძელდება 10 აპრილის ჩათვლით. Დაინტერესება მაღალია, როგორც ხედავთ, ეს შეგვიძლია ვთქვათ გლდანის სასწავლო ცენტრის საფუძველზეც. Აქ 290 ადგილი არის ვაკანტურად გამოცხადებული და თითქმის უკვე შევსებული არის. Მე იმედი მაქვს, რომ კიდევ დარეგისტრირდებიან. Აქ ძალიან საინტერესო პროგრამები ხორციელდება: მძიმე ტექნიკის ოპერატორი, ტანსაცმლის კონსტრუირება, დიზაინი, მრავალპროფილური სასწავლებელია და შესაბამისად მრავალფეროვან არჩევანს თავაზობს დაინტერესებულ მომხმარებელს. კოლეჯი შეხვდა გაზაფხულის ტესტირებას მომზადებული, განსაკუთრებით იმ დაამუშავა განათლების სამინისტროს დახმარება და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დახმარება აღჭურვილობით ნაწილში, რადგანაც ახალი თანამედროვე აღჭურვილობით აღჭურვილეთ ჩვენი სახელოსნოები და ლაბორატორიები. Გვაქვს რამდენიმე ახალი პროგრამა, მათ შორის მოდულარული პროგრამა, მინდა განსაკუთრებით დავუმნიშვნე ისეთი ახალი საინტერესო პროგრამები საინჟინრო მიმართულებით, როგორიც არის ვებ პროგრამისტი, კომპიუტერული ქსელის ადმინისტრატორი, გეოგრაფიული გეოგრაფიის მიმართულები, ტოპოგრაფი, რომელზეც შარშა ორი გოგონა დაინტერესებდა, პირიქით მოუწოდებ, რომ ანდილოსნებს ინტერესი გამოიჩინონ ჩვენი კოლეჯისადმი და დაინტერესდნენ ამ პროგრამებით. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრი სოზარ სუბარი და თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი აფხაზეთიდან დევნილი მაიორის გიგა ავალიანის ოჯახს ესტუმრნენ. დევნილთა და განსახლების სამინისტრომ ავალიანების 6-სულიან ოჯახს 20,000 ლარის ოდენობის იპოთეკური სესხი დაუფარა. მათ რამდენიმე წლის წინ თბილისში, გორის ქუჩაზე, ოროთახიანი ბინა იპოთეკური სესხით შეიძინეს. დევნილთა ოჯახებისთვის იპოთეკური სესხების დაფარვის პროექტის პირველ და მეორე ეტაპზე სამინისტრომ სულ 72 დევნილი ოჯახი დააფინანსა. ჩვენ ვიყავით მაიორ გიგა ავალიანის ოჯახში. გიგა ავალიანი არის დევნილი, 9 წლის იყო, როდესაც დატოვა აფხაზეთი. 16 წლისა შევიდა სამსახურში, სამხედროში და ამის შემდეგ 17 წელია უკვე პრაქტიკულად საქართველოს თავდაცვის სამინისტროშია ჯარისკაციდან დაწყებული მაიორობამდე. სამჯერ იყო სამშვიდობო მისიებში, ერთხელ ერაყში, ორჯერ ავღანეთში. მე ვფიქრობ, ძალიან სასიხარულო დღე არის. გიგა ავალიანი ერთ-ერთი ნამდვილად სრულიად თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული შეიარაღებული ძალების ერთ-ერთი ყველაზე უფრო წარმატებული ოფიცერია. ჩვენ სამი დღის წინ გავაცილებთ ის და მისი ბატალიონი ავღანეთში და გიგაზე პატარა ვიდეო ფილმიც კი გავაკეთეთ თავდაცვის სამინისტროში მის წარმატებებზე, იმის აღსანიშნავად, რომ სწორედ ასეთი უნდა იყოს ქართული ჯარის მომავალი, ასეთი ოფიცრებით დაკომპლექტებული, ასეთ ოფიცრებზე დაყრდნობილი უნდა იყოს ქართული შეიარაღებული ძალები.